ცხინვალისკენ მიმავალ გზაზე ყოველ 100 მეტრში დამწვარი მანქანები გვხვდება. ყველაზე მეტი შინდისთანაა შემორჩენილი. აფეთქებას მხოლოდ ეს ტოიოტა გადაურჩა. სამაგიეროდ ვერ გადაურჩა მძიმე ტექნიკას. ადგილობრივი მოსახლეობა ყვება, რომ ოკუპანტები ქართული ქვედანაყოფების მოტყუებას ქართული დროშის გამოყენებით ცდილობდნენ. შემოვიდა და წამოვიდა აქეთ. ქართული დროშებით. დანარჩენი კოლონა მიდის ქვემოთ ეს. იქით ხრის. რუსული ტანკები ქართული დროშით იყო? ეს 4 ტანკი იყო ქართული დროშით. ბიჭებმა რომ გამოიარეს ამ ბედურებმა. Аугес амат хелис. Рато картველები ეგონათ? Картველები ეგონათ, აბა რო გამოვიდნენ და რო ეს ბოლო კოლონა შემოვიდა, იმანიქიდან დაარტყა იმ სამ მანქანას. ამ ტანკმა აქედან დაარტყა მას. ეს ადგილი ხალხში მანქანების სასაფლაოდაა ცნობილი. Აქედან 1 კილომეტრის გაყოლებაზე 15-მდე მანქანა არის გადამწვარი. რუსულმა ჩეკმა არ დაინდო არც ავტომობილები და არც ახლომდებარე შენობები. Ეს უკვე ნიკოზია, სოფელი, სადაც ქართული სამშვიდობო ბატალიონის დისლოკაციის ადგილი იყო. სამხედრო ბაზასთან კამერით მისვლა შეუძლებელია. იქამდე ოკუპანტები იმყოფებიან. ისინი ადგილიდან სამშენებლო მასალებს ეზიდებიან და ზურგს იმაგრებენ. ეს კადრები ფარულად გადავიღეთ. სატვირთო მანქანებით ზიდავენ, ალაგებენ, აწყობენ ამ მანქანებზე ჩვენი სამხედრო სამშვიდობო ნაწილის კუთნილ ქონებას, პლიტებს, ბეტონის რუსების გარდა ნიკოზში თითქმის ყოველდღე გადმოდიან შეიარაღებული ოსი ბანდიტები. სოფელი ცხინვალიდან 2 კილომეტრშია და შესაბამისად ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაზარალებული დასახლებაა. გია მინდიაშვილი ოსმა კრიმინალებმა გუშინ გაიტაცეს და ცხინვალში გადაიყვანეს. ინვალიდი, რომელსაც სიარული და საუბარი უჭირს, ბანდიტებმა მალევე დააბრუნეს. რატო წაიყვანა? Амара вице, ай пида, где карги зайт месобес те нахнар. Вилиши часос ехло, хели мокидесо, исе часос меда винахе. ეს ნიკოზის ეპარქიის უკვე ყოფილი შენობა. რუსულ იერიშებს ვერცასულიერო პირთა კუთვნილი ნაგებობა გადაურჩა. აქ მხოლოდ კედლები და სახურავის ნამსხვრევები დარჩა. თითქმის მთლიანადაა განადგურებული სოფლის სკოლაც. ისეთი საშინელი ბომბა იყო, რომ აი რომ წრა ამ იმანა, აი იმანა. ჰაერი იყო ალბათ, მიმახეთქა კედელსა, კედელს მიმახეთქა. Სუ ჩამოინგრა, აი ბიჭები, 15 ბიჭი დაჭრილი მიწა იქა. ზოგი ის იყო კანტუზიანი იყო, ზოგი საჭრილობები ჰქონდა. ეს კი ზემო ხვითია, არც აქ ყოფნა ახლა უსაფრთხო. ნიკოსა და ზემო ხვიც პირველად ომის დაწყებამდე ერთი კვირით ადრე, 1 აგვისტოს შეუტიეს. ამას მოყვა რუსული ავიაციის ინტენსიური იერიშები. თითქმის ყველა ბოსტანში ათეულობით, ჯერაც აუფეთქებელი რაკეტა მიწაში რამდენიმე მეტრზეა ჩასული. უკვე აფეთქებულების შემდეგ კი ასეთი ორმოები, განადგურებული ნათესები და ხეებია დარჩენილი. აგვისტოს მოვლენების დროს ორივე სოფელში 10 მშვიდობიანი მოსახლე დაიღუპა. 80-მდე სახლიდან კი ზოგი ოსებმა სამხედრო მოქმედებების დასრულების შემდეგ გადაწვეს, ზოგი კი ავიაბომბებმა დაანგრია.